Ուապի դապերիտ չյուրտը գանոգձուտ գամոշի բոս բոլնիշի շակրիս գադեմ ամուշավովուլ կարխանաս ազերբայիջանուլի կոմպանիա գարագայի աշինեպսա ամիսատույս ծորը չամող ալիբեպուլ է, կեմ կարտլիս գանութարեպիս, էկոնոմիկ ուրի գանութարեպիս սաղագենտո, ռոմելից մուշավով ծորը դա մի մարդուլ էպիտ, ռոմելից մուշավով սան պրոյեկտ էպիս դա ծերասը, դա իմ ինվեստորեպիս ռոմլեպտած ուչտեպատ սուրվիլիրոմ ինվեստիցեպի գանախործելուն։ Սակարտոլոշի կեմոքարտշի մատան կոնկրետ ուրլի միզան մարդուլի մուշավոբիստա, ես է ծերթերթի պրոյեկտի է, ռոմսաց ուպրո բոսնե ուղլիս գադամուշավեպիս, չարխլիս գադամամուշավեպել ծարմովեպաս դավարգմեպտի դա, պակտոբրիվատ որջեր մետի իկնեմ այն ինվեստիցիը, թումցը ես արի սացգիսի ետապիր, ամժամատ գամզատի բուլի է, մամ թավրովիս գատացկոտիլ է, մանք գմզադա պակտոբրիվ էտ խելմոսաց էրատ, ոգոնդ մայնց դա պրոյեկտ ինպրաստրուկտուրիս գանույի թարեպած է կոնքրետուլ է տաշենեպած է ամշանովեպիս, դա պրոյեկտ է միս սակիտս է սակմահութը ինձ ավիդա ուկոյեմ մուշավովիս պրոյեկտ է։ Այս սակիտի ամշետ խոյիս դա պրո մոյիտ խովս ես, կանսակութրեպուլ է դրմատ չեսցավլաս, ծոր չեսցավլաս, ռոմ ամինուստիցիամ արգանսխա արշեղ ուշալոս խելի, ռաղացը ադգիլոբրիվի, սխա ինուստիցիևիս, ուկո լիցենզիրեպուլի տերիտորիևիս, սխամի մարդուլեպիտ գամող են է պաս։ Դա ամիտոմ միխոշի հարկով ուլի շետախմեմ է մի շելև ամիտոմ կայից էլ կետեց այն բուսնեղուլիս գադամությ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  Կոյմ ու կարտլի ամխրիվ այդ գանի բիվրե բուլի է, ասատքվատ, մոգեղսան է բատրով, ես էրտետի խոլազ է ուպրով մաշտաբորի պրոյեկտ էրոմելից, Կոյմ ու կարտչի գանխործի էլ դա, ես թվո էլեկտրուսատգուրի է, ասավ է գզած գավուկ է միտաշտ մի մոգզավուր էպ տասոտքատ մարնե ուրշի, մոգեղսան է պատրով մարնե ուրլից ռայոնշի, ասև է խուտած կիլովոլտիանի ուզարմազարի գամնած էլ է բելի շենդեպա, ռոմելսաց ասև է մոգ է պատա գահադույլ է ստրիանատ կոնգրետուլատ մուշավով դացգեպուլիակ համ կոնպլեկս, դա ձալեն թանամեդրով է ապարատորի թարի աղջուրվիլի, ասև է դմանիշիցքի, մոգեսան է բատրով դմանիշից այր ոմելից մոշորեպուլի ասի կիլոմետրիտ, ակտ բազը դայիցխո դասասոնեբելի կոնպլեկսիս գանույթարեպա, դա ուկե շեի ձինակ իդեց տերիտորիան, հակոնցեպցիա, ես կոնցեպցիա, ես իկնեմա, սպա կոնպլեկսի, սպա դասասոնեբելի սաստում ռոյբիս կոնպլեկսի իկնեմա, այկարի պանտիանիստ բաս է, Ինվեստորիս մինով պատուշեգիլի այդ կագույն դա ուկը շետձենի լիակ, ուկը դացկե բուլի է, դա կոնգրետ ուղաց, մի խոյբա գեգմաց, չվենց ասերի մոցուվ ապատուշ է գիլիատ գիտքրաց, ես սամ միլիոնամ դեիքնում, սամ միլիոն դոլարամ դեիքնում, դա այդ ապսեն
და ჩვენ მიუყვებით ფაქტობრივად ის იცით რომ მოგესალმებით რომ ცენტრალურ ხელისუფლებასთან და ადგილობრივ ხელისუფლებას ერთობლივად მოქმედებთ ამ რამოცნობის პარტია აქვს შეძენილი და დაახლოებით ლოკაციურად სად არის ეს პარტია ეს არის მანისიდან არის 6 კილომეტრში პანტიანის ტბა ძალიან საოცრად ისეთი ძალიან კარგი ადგილია ბუნებრივად ბუნებრივი ტბა არის ესეთი მტკნარი წყლით და მდინარე შეედინება ასე რომ განვითარებისთვის არის ძალიან კარგი პერსპექტივა და ამ ინვესტიციის დაწყება უკვე გამოიწვია რომ უკვე მოთხოვნა გაჩნდა მის გარე ტერიტორიებზეც უკვე არიან სხვა ინვესტორები დაინტერესდნენ აზერბაიჯანული ჯგუფი ჩვენი ჯგუფები დაინტერესდნენ ასე რომ ფაქტობრივად არის თან შუქი სხვა ინვესტორების ეს თავისთავად იწევს ხოლმე ეს გავს ეგრეთ წოდებულ დომინოს პრინციპს როგორც კი დაიწყება რაღაცა განვითარება ეს თავისთავად იწევს ბატონო ბატონო შედაასახელეთ რამდენიმე მსხვილი საინვესტიციო პროექტი რომელიც კონკრეტულად რეგიონში ხორციელდება მაინტერესებს მთლიანობაში ჯამში თუ არის გაწერილი რა ამოცულობის ინვესტიცია იქნება მთლიანად და რამდენი ადამიანი დასაქმდება კონკრეტულად ამ პროექტებში აი აღნიშნული იმის გარდა რომ დაუშვათ როგორც იცით მოგესალმებით რომ შარშან მაგალითად 851 პროექტი განხორციელდა კლიენტად ქვემო ქართლში აი ამ 6 მუნიციპალიტეტსა და მერიას რუსთავის მერია შედის კიდევ 851 პროექტი წარმოიდგინეთ რომ ყოველ დღიურად ფაქტობრივად 3 პროექტი სრულდებოდა ეს რაც ეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს რომელსაც სახელმწიფო აფინანსებს და ეს დაახლოებით 50 მილიონი ლარის მოცულობით იყო მაგრამ ერთი ხუთი იმდენი არის კერძო ინვესტორების. კერძო ინვესტორების განწყობები, კერძო ინვესტორების. ბატონო, ასე მაინტერესებს რეალურად ინვესტორების ვინაობა, ვისაც ეხლა ესაუბრებით და ამ შემთხვევაში რა არის თქვენი შეთავაზება, რის მიხედვითაც აინტერესებთ თქვენი კონკრეტული რეგიონი, თამა თუ იმ ინვესტორს? იცით, მიუხედავად იმისა, რომ აი ესეთი ძალიან ბევრი ინვესტორი ჩამოდის და თითქმის კვირაში ერთი ან ორი შეხვედრა გვაქვს და ესენი არიან წარმომადგენლები იქაური და სხვადასხვა ჩვენი მეგობარი სახელმწიფოებიდანაც არიან დაინტერესებული განსაკუთრებით ესენი არიან ლიტვის, ლატვიის, პოლონეთის ქვეყნები, ასევე ესპანეთის. როგორ უყურებენ უცხოელი ინვესტორები მთლიანობაში ზოგად ფონს? გულისხმობ ამ შემთხვევაში დაწყებული საგადასახადო კოდექსით, ასევე დამთავრებული ფუნდამენტური ეკონომიკური პრინციპებით, ბიზნეს კლიმატით ქვეყანაში. აი როგორ უყურებენ ეს ყველაფერი ბუნებრივია რომ ისინი მუდმივად ცდილობენ რომ ღრმად გაერკვნენ ამ სიტუაციაში და ეს იწვევს იცით რომ ეს პრობლემები როცა დავინახეთ რომ ეს პრობლემები ქონდათ სწორედ ამიტომ იყო რომ ძალიან საუბარი აი პრობლემები რომ გაცნობოდნენ ადგილობრივ კანონმდებლობას გაეგოთ როგორი იყო გარემო როგორია პერსპექტივა შეესწავლათ ნიადაგები და ასე შემდეგ და ეს პრობლემები როცა შეისწავლეს აი ხარ რა ეს პრობლემები რომ შეიქმნა სწორედ ამიტომ იყო რომ ძალიან ჩვენ ჩავრთე თამაში სწორედ ქვემო ქართლის განვითარების სააგენტო რომელიც წინასწარ სწავლობს ამ ინფორმაციას სახელმწიფო უწყობებიდან აგროებს ამ ინფორმაციას და შემდეგ უკვე კონკრეტულად მზამდგომარეობაში ახალ ინვესტორს რომ მას არ დაჭერდეს. მაყოფილნი არიან ინვესტორები უკვე საგადასახადო სისტემით მაგალითად ჩვენს ქვეყანაში. იცით ეს ხო დახვეწის ჩვენ მივდივართ ნელ-ნელა, გეგმა ზომიერად მივდივართ წინ. და ბუნებრივია რომ მაყოფილება ესეთი მომენტია ძალიან ესეთი შეიძლება რომ ზოგიერთი იყოს მაყოფილი, იმიტომ რომ სხვა ქვეყნებში ანალოგიური ბიზნეს გარემო შეიძლება უფრო ძბევრად ძიმია ვიდრე ჩვენთან, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც მე პირადად ვთვლი, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენთან აქვთ რწმენა, რწმენა ხვალინდელი დღის. მოგეხსენებათ, რომ ოაზისია ჩვენთან, სიწყნარია აბსოლუტურად. ამას უყურებს ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ინვესტორი პირველ რიგში უყურებს სწორედ იმ გარემოს, რომ დარწმუნდეს იმაში, ვისთან ექნება კონკრეტულად. პიროვნებებთან ექნება. როდესაც საუბრობთ ინვესტორთან, არ ამგონია რწმენა ხო საკმარისი კრიტერიუმი იყოს. რწმენა საკმარისი არა, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. და აი ამან გამოიწვია ის, რომ იმიტომ განვითარდა სწორედ, რომ თუ ნახავთ ახლა ბუნებრივია, რომ აი როგორც კი დავიწყებთ მოძრაობას ჩვენ გზებზე, აი და მოძრაობას დავიწყებთ ქვემო ქართლში, თქვენ ნახავთ როგორია განვითარება. უამრავი გადამამუშავებელი საწარმოები, მომსახურების საწარმოები შენდება ყოველდღიურად. პირდაპირ ესე იგი შეურაღებელი თვალითაც პირდაპირ გზინან შეიძლება ნახოთ, თუ როგორ მიმდინარეობს, რამჩენებლობები მიდის და ეს ყველაფერი მოქმედებს ყველა კონკრეტულ პიროვნებას. ეს არის აგებული კონკრეტული ადამიანები იღებენ შემოსავალს. მინდა დიდი მადლობა მოგახსენოთ საინტერესო საუბრისთვის, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და უსურვო ქვემო ქართლის რეგიონს, რაც შეიძლება მეტი ინვესტიცია, მეტი დოლარი და მეტი ბენეფიტი. ცხადია ბიზნეს კონტრაქტი განაგრძობს სხვა რეგიონების გუბერნატორების მოწვევასაც პირდაპირ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ბატახიზანიშვილს საინტერესო საუბრისთვის და განაგრძობთ გამოშვებას მისაც სარგებლობის გენერალური გეგმის ჯგუფი მერიას სამომავლოდ K2 კოეფიციენტზე შეზღუდვის შენ